Вин არის მაკნატუნა და როგორ იქცა ის ბევრ ქვეყანაში ახალი წლის სიმბოლოდ. Ხო გაინტერესებ? არჩი. Ვინ არის მაკნატუნა? Ვინ ახარჯე? Сакет, чем и патара мაკნატუნა. Саломе кахетелизис магис, мы твоя хоромелис. Гвертеба, сторет мაკნატუნას ამბის შესატყობად მეტი ამბავი გვინდა ვიცოდეთ, აი ამ გმირის შესახებ დილამშვიდობისა. Დილამშვიდობისა თიკა დააჯიკო, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს, დღეს მე მოგიყვებით ყველაზე კეთილ და ჯადოსნურ ხისჩარისკაც მაკნატუნაზე. ზოგიერთისთვის საყვარელი ანიმაციური ფილმის გმირია, ზოგისთვის კი ჰოპმანის ზღაპრის პერსონაჟი, თუმცა ყოველთვის ის მაინც შობა ახალი წლის სიმბოლოდ ასოცირდება. Სანამ მაკნატუნა ბევრ ქვეყანაში დიდ პოპულარობას მოიპოვებდა და ძვირადღირებულ სათამაშოდ გადაიქცეოდა, გეტყვით, რომ მისი ისტორია მე-15 საუკუნეში დაიწყო. Თავდაპირველად მაკნატუნა ჩვეულებრივი და უმარტივესი ხელსაწყო ხილის სამტვრევი გახლდათ. მას ხის ოსტატები ქმნიდნენ. პირველი მაკნატუნა ხის ორი ნაჭრისგან შედგებოდა, რომელიც ერთმანეთზე გადაბმული იყო ტყავის თასმით. მე-18 საუკუნეებში ხილის სამტვრევის ფორმა უფრო დახვეწეს, მათზე უკვე ცხოველებისა და ადამიანების სილუეტებს გამოსახავდნენ. მაკნატუნა პირველად ჯერ გერმანიის ქალაქ სეიფენში შექმნეს, ადგილობრივი მაღაროელების ამ დღეს გრძელი და ცივი საღამოების გატარებისას ერთმანეთის გასამხიარულებლად ხის მორისგან სასაცილო ცხოველებსა და ზღაპრის პერსონაჟებს ამზადებდნენ. Სწორედ ერთ-ერთ მხიარულ ხის მჭრელს აზრად მოუვიდა, რომ გამოეთალა შეუხედავი კაცუნა, რომელიც კბილებით თხილს ამტვრევდა. ტერმინი ნუსკნეკერ, მაკნატუნა, 1830 წელს ძმები გრიმების კრებულში გამოჩნდა. ეს სიტყვა მცირე ზომის კაცს ნიშნავდა, რომელიც პირის საშუალებით თხილს ტეხდა. 1872 წელს კი ვილჰელმ ფუხტნერი იყო პირველი, რომელმაც მაკნატუნებს კომერციული დატვირთვაც შესძინა. ის დღემდე მაკნატუნების მამად ითვლება. ხის კარიკატურული თოჯინა ძალიან დაბალ ფასში იყიდებოდა და მომხმარებელში დიდი პოპულარობით სარგებლობდა. აღსანიშნავია, რომ ფორმებში გამოწყობილი ხის ეს პერსონაჟები განასახიერებენ 1800-იანების გერმანელ ჯარისკაცებს. მაკნატუნები მალევე გავრცელდა ევროპიდან ამერიკაში. ომის დროს გერმანიაში მყოფი ამერიკელები ხიარული თხილის სატეხებს ოჯახის წევრებისთვის გზავნიდნენ. დროთა განმავლობაში სათამაშო მაკნატუნები თითქმის უკვე მთელ მსოფლიოში ნებისმიერი დღესასწაულის საუკეთესო საჩუქრად იქცა. ის, რომ დღეს მაკნატუნა ყველასთვის საყვარელი და უკვდავი პერსონაჟია, ამაში განსაკუთრებული წვლილი გერმანელ მთხრობელ თეოდორ ამადეუს ჰოფმანს მიუძღვის. სათამაშოს ნახვის შემდეგ მე-19 საუკუნის დასაწყისში ჰოფმანმა ხის ჯარისკაცი საკუთარი ნაწარმოების მაკნატუნა და თაგვების მეფე მთავარ გმირად აქცია. ამბავი თხილის სატეხ უშნო თოჯინაზეა, რომელსაც ნათლია დროსელმაიერი მარის თავის პატარა ნათლს საშობაოდ აჩუქებს. გოგონას მთელი გულით უყვარდება სათამაშო. ხამით მარი თოჯინას თაგვების მეფის დამარცხებაშიც კი ეხმარება. ამის შემდეგ მაკნატუნას ჯადო მოეხსნება და ის მომხიბვლელ უფლისწულად გადაიქცევა. საპალეტო ხელოვნებაში მაკნატუნა მე-19 საუკუნის ბოლოდან გამოჩნდა. 1890 წელს პეტრე ჩაიკოვსკიმ ორმოქმედებიანი ნაწარმოები შექმნა. უნდა აღინიშნოს, რომ მაკნატუნა გახლდათ კომპოზიტორის მესამე და უკანასკნელი ბალეტი. დღეს კი იგი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული საბალეტო წარმოდგენაა მსოფლიოში. თავად სათამაშო კი შობა ახალი წლის დეკორაციის განუყოფელი ნაწილი გახდა. Ასეთი ისტორია აქვს მაკნატუნას და მე მინდა რომ წარვადგინო მარია მუგრახელიძე, რომელიც დღეს შემოგვერთდება საკუთარ კამერულ საბალეტო დასთან ერთად. დილამშვიდობისა, მარია. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მოგვიწვიეთ კამერული საბალეტო დასი. დიდი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცი, ზუსტად 5 დღეში სპეციალურად ჩვენთვის დადგით ნაწყვეტი მაკნატუნიდან. დაიდგა, მომზადდა ნაწყვეტი კამერული ბალეტის მიერ. მინდა ორი ოდე სიტყვა თქვა ჩვენ შესახებ. კამერული ბალეტი დავაარსეთ მე და დედამ მადნანიორაძემ 2021 წელს და ძალიან მცირე დროში უკვე მოვასწარით 3 პრემიერის გამოშვება რუსთაველის თეატრში და ახლა გრიბოედოვის თეატრში შედგა ჩვენი ბალეტი კონკიას პრემიერა. ძალიან წარმატებით, მაყურებლის დიდი მოწონება დაიმსახურა. ჩვენ ჩართვაც გქონდა ამასთან დაკავშირებით. და ვაგრძელებთ მუშაობას, მივიწერთ წინ, კარგი ტემპით. აი როგორ სამოუგეგმო, როგორ მაკნატუნის ხომერ შევიტანთ თქვენს რეპერტუარში? დიახ, გეგმავთ, აუცილებლად შევიტანთ, მაკნატუნის გარეშე არ შეიძლება. დიახ, შევიტანთ და ფიქრობთ მომავალ წელს სექტემბრისთვის ალბათ უკვე ვაჩვენებთ ამ პრემიერას. Ალბათ ეს ჯადოსნურობა და მაგიურობა, რომელიც თვითონ მაკნატუნას ამბავსაც ახლავს და ამ ზოგადად ბალეტის თანახაობასაც, ხო, ალბათ ამიტომ არის ესეთი მნიშვნელოვანი კომბინაცია მაკნატუნას თემა ბალეტში, ხო? ამიტომ არის ჯადოსნური და ყველა ბავშვისთვის და ყველა დიდისთვის კარგი თანახაობა. დიახ. მაკნატუნასთან პირველად შეხება მქონდა, როდესაც აკადემიაში ვსწავლობდი, ვაგანაუს აკადემიაში და 10 წელს ვიყავი, რომ ვსწავლობ მომცეს პადეტროს შევასრულე. ბავშვები იცეკვავენ, ხო, როგორც წესი, ბავშვები ასრულებენ მაკნატუნას როლს და ეს არის პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი წარმატება ბავშვ-საბავშვო ასაკში ბალეტში.